Zazadi Povekamera Sadkas Buchkev, she hosts Alko Sukan. I want to have a Zuel Lisapir Paresho, a Lisapir Paresho. I Akaris, Sweni Kamera. Irveli Arkis video camera, Romeli Gergerovic. Zaza Mominate Gergerovic, Utsnoma, Irma, Otsnebis of Kisar, Zaza Shemuadriana. Romeli, Chess operators, Otsnebis opisadas, Alcosarchev, Comissis, Kelidan Gamo Griges. Moiknies, შემდეგ მოიტანეს და აქ დამალეს სავარაუდოდ ეს ყველაფერი ხდებოდა უამრავი ადამიანის თვალწინ, მათ შორის აქ იყვნენ სამართალდამცავები, აქ ხამოვედით ჩვენ, აქ იმყოფებიან სამართალდამცავები, აქ იმყოფება ჩემი ოპერატორი, რომელსაც ფიზიკურად გაუსწორდნენ, იღებდა უბრალოდ ორ დაპირისპირებულ ჯგუფ შორის შეხლა შემოხლა ურთიერთ შელაპარაკებას. Ანუ იქ ადგილზე რაც ნახე ეს კამერა ფიზიკური შეურაცხყოფა მიატანეს და აი აქ რაღაც Batonuzada. Amo bu kadar.